გარემოს დაცვის ეკოცენტრის წარმომადგენლებმა ფოთში შეხვედრა გამართეს, სადაც 2015 წლის ახალგაზრდა მეცნიერთა კვლევების გრანტის ფარგლებში პროექტი წარმოადგინეს. გარემოს დაცვის ეკოცენტრის დირექტორის განცხადებით, რეგიონალური ტურიზმის განვითარებისთვის აუცილებელია კოლხეთის დაბლობში მელიორაციული ღონისძიებების გატარება. ქალაქ ფოთში წარმოადგენს გარემოს დაცვის ეკოცენტრის მიერ განხორციელებული პროექტის კოლხეთის დაბლობის მეცნიერული შესწავლა ტურიზმის განვითარებისათვის. აღნიშნული პროექტი, ვფიქრობთ, ფოთის ტერიტორიისათვის არის ძალიან აქტუალური, რადგანაც ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება, რომელიც ეხება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას, წარმოადგენს ტურიზმის განვითარება. მოგეხსენებათ, კოლხეთის დაბლობი ამჟამად არის ძალიან სავალალო მდგომარეობაში. ეს კლიმატური პირობები სუბტროპიკული ზონის უნდა იყოს გამოყენებული მისი ნიადაგისა და კლიმატის განსაზღვრით. ზონა მიტოვებულია სარეაბილიტაციო ქსელები, ახსადგენია მელიორაციის ნიადაგები და სამუშაებელია და უნდა განვითარდეს ეს კულტურები, რაც იყო ადრე განვითარებული. 2015 წლის ახალგაზრდა მეცნიერთა კვლევების გრანტი შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მიერ არის დაფინანსებული.